Mark Malerin în așați scătiz dașant ajubis pactul arcops. Mark Malerin mă romel tâmjă ma certe bustate pșim copeva metri arhisek itrob socialurk cel Facebook itu pasuha. Își am bopsrom așați scătiz mult să sarge blur ceva să zlăuda dar ne irșant așad giliar conia. Misi vega magzanuli pasuha bida nirkovarom. Mark Malerin ara cu informații ma audio channat cer zaromel zini așați scătiz ma metri arscadesa. Ozdat hot metru tian channat cer și garda imisarom Malerin așați scătiz dumili sana sot pusta vazops. Asa ve ubne barom tuis medias de la parake ba axali sam sa Chiar și dacă trebuie găuțir deva. Sărteșorșo gămțiru alba să cartulos gămge obișnuiți de mare de India își copili șepi. Xatis cas aseve obne bara. Pondria să zugadoi băși mici mușoabas are demanda bloca. Sărteșorșo gămțiru alba să cartulos burdist amș de mare. Mark Maleni nina xatis catis dașantaje bispact categoriul a doua copș. Mark Maleni mametxri arhisek itxops socialur xel Facebook și upasuha. Rai Ronina xatis catis dașantaje bispzit sam sahuridan rathave suple bismizezi. Mema sarva șantaje bdi. Mici neutrum, ceanat erizdramul cu agneba organizației similzet sudatii mukmedevs. Are asi artuli, didi imedi maxum ninan tlian ceanat erizdramul cu agnebs. Hatistatis danscha debit, tkveni čarevit, ar mohta misi sorosis ponči samsahuši agwana. Rarzit čaerie tam proceshi. Აღნიშნული ინფორმაცია მცდარია. Მე არ მისაუბრია მისი კანდიდატურის შესახებ სოროსის ფონდის წარმომადგენლებთან. გავიგე რომ მას აპლიკაცია თვეების მანძილზე რამდენიმე ვაკანსიაზე ჰქონდა შედანილი და დიდი სურვილი ჰქონდა რომ მას დადებითი პასუხი მიეღო, თუმცა ასე არ მოხდა. 35-წუთიან ფარულ ჩანაწერში, რომელიც ნინა ხატისკაცმა ექსკლუზიურად მეცხრე არს მიაწოდა, ისმის თუ როგორ თავაზობს მარკ მალენი უკვე ყოფილ თანამშრომელს გაჩუმების სანაცვლოდ კომპენსაციას. ჩანაწერში ასევე საუბარია იმაზე, რომ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოში ხატისკაცის მუშაობის დაწყება თავის დროზე პირადად მალენმა შეუშალა ხელი. Am partea de amaxena ჩვენი მთავრობის წევები, როდესაც ისინი დაუფრთხილებლად ათავისუფლებდნენ თანამშრომლებს. Ზუსტად იგივე მოხდა ჩემ შემთხვევაში და მსურს თქვენგან მოვისმინო ის კონკრეტული მიზეზები, რის გამოც დამითხოვეთ სამსახურიდან. Სად უნდა გამერძელებინა საქმიანობა? Უკანასკნელი წლების განმავლობაში თქვენ ჩვენი თანამშრომელი ყავდა ნაწილობრივ ჩემი დამსახურება, რომ თქვენ არ აგიყვანეს სოროსის ფონდში სამსახურში, რადგან მე მათ დაველაპარაკე. თუ გადაწყვეტთ, რომ თქვენ უსამართლოდ მოგექცნენ და ამის სახალხოდ გაჟღერება გადაწყვეტთ კიდევაც, მთელი სამყარო შემომიტრიალდება და დამიწყებს შეკითხვების დასმას და მე არ სურს ამ შეკითხვებზე პასუხის გაცემა. პასუხს კი გავცემთ, თუმცა არ მაქვს ამის გაკეთების სურვილი. მირჩევნია თქვა, რომ ნინა ჩვენთან დიდხანს მუშაობდა, თანაც საკმაოდ კარგად, თუმცა მას პატარა შვილი ყავს და ჩვენგან წასვლა გადაწყვეტარათა გაერძელებინა თავისი საქმიანობა. ფონდ ღია საზოგადოება საქართველოში კატეგორიულად უარყოფენ მარკ მალენთან რაიმე სახის ურთიერთობას და აცხადებენ, რომ მათთან ნებისმიერი ვაკანსიის შესახებ ინფორმაცია მკაცრად გასაიდუმლოებულია. მე როგორც მინიმუმ რო ყოფილიყავი ორგანიზაციის ხელმძღვანელი, ჩემი კვალიფიკაციის თანამშრომლის გაშვება ორი თვით ადრე არჩევნებამდე უბრალოდ შემეშინდებოდა. Mark Maleni აცხადებს, რომ ხატისკაცის გათავისუფლება გარდაუვალი აუცილებლობა იყო, თუმცა მას არ ეთანხმება ნინა ხატისკაცი, რომელიც ორგანიზაციის ბორდის თავმჯდომარის შეთავაზებებს შანტაჟად აფასებს.